მოგესალმებით, მე ვარ გიგა ჯალაღონია. ყავს ერთი შვილი, მარიამ ჯალაღონია, რომელიც ფაფას ელოდება და ეხა უნდა მოუმზადოთ. საჯარო სამსახურში არის, ესეთი განრიგი გქრო, მეუღლე დილის საათები მე მიწოს ბავშვთა ყოფნა. და შემდეგ მე რო გავდივარ მეუღლე მოდის და აქედან გამომდინარე ძირითადად ფაფის მომზადება მიწოს მე დილით. მარიამ, ფაფა მზად არის, ცოტა გაცივდება და ჭამოთ, ხო? კაი. ჩემი აზრით მამაშვილური ურთიერთობა იწყება იქიდან, როცა გაიგებ, რომ მამა უნდა გახდე. აი შემდეგ ის გვირგვინი, რომელიც უკვე მოევლინება შენი შვილის სამყაროს, აი ეგ კიდე უფრო სხვა რაღაცაა და ის არის ყველაფერი ამ ოჯახური სიწმინდის გვირგვინი, რასაც შვილის ყოლა ქვია. რა ჭამეგო შენ? შენ და დედიკო იყავით? მე რატო არ დამირეკე? დაგავით და კარგი. აწი ერთად წავედით მერეჩი, ხო? მე შენ და დედიკო. ჯერ ფაფა უნდა ვჭამოთ, მე უნდა ვიმღეროთ, მე ვისეირნოთ, ხო? ჩვენ რომ სასეირნოთ დავდივართ. საქმე. ура. შევთანხმდით. აბა როგორ მოგეწონება მითხარი? წინ გავაცილე. კარგი. აბა მიდი. როგორია? რაღაცა ჩე. მე ძალიან მიყვარს და მიყვარდა. მე პატარა შენ ხელა რო ვიყავ მე ძალიან მიყვარდა. მეც. ხო. ჩემი მამიკო და დედიკო მიკეთებდა მეც. აი როგორც ახლა მე შენ გიკეთებ ფაფას, ისე მიკეთებდა ჩემი მამიკო ფაფას. და კიდე ბურთებს როგორ რას გიკეთებ? კატლეტი. და პური. ხო, კატლეტი და ფური. ძალიან მოყვარდა ისა მანგო მოკლედ და ვიყიდეთ ალუბალი რაღაცა ხილი ხო უნდა მიიღოს ახლა პატარაა. კიდე ისე მეგამი. და ბლენდერი მოკლედ ციტელი მანგოა მეკითხარი და მოკლედ. ისე მეგამი. პოლის დახმარებით გაათავა. ხომა, ხო. მე კიდე მიას. მაკარონი და გრეჩისა. მაკარონი და გრეჩი ხო გიყვარს კიდე? ხა, ხა. აი ძილის წინ შე რომელი სიმღერის მოსმენა გიყვარს? ნანი ხო ხო მე ვიცი დაუწერე ეგ სიმღერა არის შუ ფაფაც ბორჩი. როგორი იყო მითხარი? რა უნდა? მესამე მერო. მადლობა გმერც რომ მაქვს იმის საშუალება დღის ძირითადი ნაწილი ვიყო ბავშვთან და ვიყო სულად ჩაბმული ბავშვთან ურთიერთობაში, რაც ძალიან მახარებს და მაბედნიერებს რა. თავისუფალ დროს ვცდილობთ ასეირნოთ, გავიდეთ ერთად, დახოს არის ჩვენთან ლისი, ავდივართ ხოლმე ვსეირნოთ. შვილი შვილია, ესე ვთვლი. ნუ ალბომენ ხო, ეხა ბიჭი აუცილებელიაო, მაგრამ გამოგიწდებით რომ მე პირველი გოგო მინდოდა. მადლობა ბოდიში და თუ შეიძლება ეს ისეთ სიტყვებია თავიდან თუ მიაჩვევ ბავშვს, მე მგონი ჯანსაღი ფსიქოლოგიაც
ჩამოუყალიბდება ყველანაირი დადებითი კუთხით რა და ამ სამივე სიტყვას ვიყენებ ავტომობილში რა თქმა უნდა და თვითონაც თუ რაღაცა ჭირდება ხოლმე იწყებს ამით თუ შეიძლება მამიკო მიყვარხარ უყვარს ძალიან კიდევ რა ჭირად იყენებს ამ სიტყვას ბანალურად ჟღერს მაგრამ ურჩევდი და ყოველას უსურვებდი რომ მეტი შესაძლებლობა და საშუალება და დრო გქონდეთ იმისთვის რომ აი შულებთან მეტი და მეტი ურთიერთობა გაატარო რა ამაზე დიდი ბედნიერება რა ვიცი არ არსებობს ერთხელ უთხარი მოდი ეხლა უნდა ჩაგეხუტო და უნდა დაგჯუჯღნო მეთქი რა როცა მოიწყეს ხოლმე მორბი ჩემთან და მამიკო დაჯუჯღნის დრო არისო დაარტყი, აბა დაარტყი, მოდი.